მოგესალმებით. ხო, მინდოდა ყურადღება მიმაქცია რაც გიგი უგულავამ ახსენა გუშინ ტელევიზიებში და მინდა გამოეხმაურო სააკაშვილის ძმების გამოსვლას თუ როგორ აპირებენ ისინი ხალხის შეკრებას და ხალხის გაერთიანებას მიხეილ სააკაშვილისთვის და როგორ არაკლევინებენ მიხეილ სააკაშვილს არ მოგაკლევინებთ ციხეში. მე მინდა თქვა და კიდე ვიძახი რომ აი ამ ადამიანმა უგულავამ რაც გააკეთა ესე არის განსაკუთრებულად ყველაზე მეტი ყურადღებას. მე ცოტა ხანი მოვიცადე ერთი ორი დღე რომ მეგონა რომ ვინმე გამოეკომაგებოდა რომელიმე მშობელი ან რომელიღაც ხალხო რაც მაგათ მა ადამიანები დახოცეს იმ მშობლებმა რომ შურიზიება დაიწყოს უგულავას ყვდლები ეყოფა საქართველოში კი არა მართლმადიდებელი ქვეყანა რაც არის და ყვდლები არიან აი ყვდლები არ ეყოფათ მაგათ რა კიდე იძახიან იმას რომ ესე იგი ჩვენ თუ მიშა სააკაშვილს პირადად ვიძიებ შურს სათაშორის ასეთ სიტყვებზე ადამიანებს პასუხს აგებინდებენ და იბარებენ სადაც საჭიროა როცა სიკვდილით ემუქრებიან ადამიანები ერთმანეთს და მით უმეტეს უგულავასნაირი რა მე მინდა უთხრა ბატონ უგულავას აიწონე სასწორზე იმ ხელახარ და იმის და ერთი ორი გრამი ტვინი ხომ უნდა ქონდეს მაინც თავში შენ წონას ხომ უნდა მოემატოს ეგ რა მე რას ვიძახით ეგ ბატონო უგულავა ნუ დაიწყებთ ქვეყნის არევას ნუ დაიწყებთ უნდა ვიზე შურიზიებას თორე ჩვენის თანდა ხალხს გაეხსნება გზა და შურიზიებას და კბილი კბილიცინ თვალი თვალიცინას ისხლის ისხლისინ ნახავთ თქვენ რა თქვენ ადამიანებმა რომლებმაც შავებში გამოაწყვეთ ნახევარი საქართველო რა დღეს ლაპარაკობთ რომ თურმე შურს იძიებთ საქართველოში ნომერ პირველი ჯალათი ქართველებისთვის დღეს ზის ციხეში და მიხეილ სააკაშვილი რო ყოფილიყო დღეს აქ სულ ცოტა 10000 მტარი ქართველი იქნებოდა დღეს უკრაინაში რა სააკაშვილების ძმას სააკაშვილების დედას მინდა რომ უთხრა ქალბატონი გიური ქალბატონო გიური ყობა დავითაშვილიო სასიკვდილო ცემეს დედა არ ყავდა იმას ირინე ნუკიძე დედა არისო ბუტას დედა დედა არისო გამცემიძის დედა დედა არისო ცინდელიას შვილი რო არ ყავს საერთოდ საფლავი ამას აწერდა შენი შვილი ხელს რო აკრობდა ხალხს იმას დედა არ ყავდა შავები უნდა გეცნოს და მაგსაფლავებზე მუხლით უნდა დახოხავდეთ და თელი ნაცები განსაკუთრებით შენი მოდგმა და ჯიში და ის ძმები ორივე ბოთეები რო დადიან აკეთი კიდე ტემოდენ ასეთრენის ჩამით მაშინ სად იყვნა რო გამოდიოდეთ მაგისტოლა ბიჭები და უფრო ახალგაზრდებს რო ხოცავდა მისი ძმა მუხლებზე უნდა იდგე დაჩოქებული უნდა ითხოვდეთ ამას რო შენდობა მოგეცა თქვენ და გული იმაზრდება 6 წელი რო აქვს მიხეილ სააკაშვილს და გამოდიხარ დღეს და გინდათ ისე ქვეყნის არ რომ მიშას არ მოგაკლევინებ მიშა არ ჭამს აქ გერმანიაში თუ შეჭამს და ცილებს მიიღებს აქ ვერ მიიღებს ცილებს შეკრებითობა კაცმა რომელმაც მოიგონა რომ თელი ცხოვრება ქართული ხალხი ციხეში უნდა დაელპო იმ ადამიანზეა საუბარი და იცინოდნენ როდესაც ჩვენ მიტიგებზე ვიზახთით რომ ხალხს ციხეში აწამებდა ტელევიზორში იცინოდნენ და სიცილით მიდიოდნენ რა კიდევ ვიმეორებ და მინდა უგულავას უთხრა ნუ იდორბლები ტელევიზიაში და საქონელივით ნუ ყვირიხარ პირდაპირ გეუბნები რა რომ გინდა თუ არა შურს იძიებთ თუ სააკაშვილს რამე მოუვა სააკაშვილი საჭმეს არ ჭამს არავინ არ თალავს და ვინც მოკლეს ციხეში ჩვენ სია გვაქვს იმ ხალხის სააკაშვილის დროს 220 ბიჭია 225 ბიჭი ქუჩაში მოკლული და დღეს უკრაინაში ომი რომ იმდანაროს მაგდენი ბავშვი ყავს დახოცილი პუტინს ყავს უკრაინაში რა თქმა უნდა ძალიან ცუდია და ტირივა ტელევიზორს უყურებს მაგრამ ამ კაცმა შვიდობიანობის დროს 18 წელს იყო ჩემი შვილი მეტი კი არა ჩადო ამდენი ბიჭი ციხეში არანაირ ომი არ იყოდო და დღეს გამოდიხარ და ნიაგიცრებლები ტირიხარ ანა მიშას მეუბნები ქვეყნის პირველი პრეზიდენტი მესამე პრეზიდენტი იყავ და თავარსარდალი ჯერ კრიშაზე გათრიეს უკრაინაში მერე გოლში იყო ხემუცით ეხლა პატარა ბავშვი ტირიხარ ვაიმე ციხეში ვერავდებო როგორ შეიძლება შეიძლება და გარეწარი პირველი კაცი იყოს და ვინც შურიძიებას დააპირებს იმის გამო რომ მიშას გამოუშვებენ თუ არა კარგად ნახავთ თქვენ და შეხედავთ რამდენი ადამიანი მიო და რამდენი ადამიანი გამოიქომოგება მიშასაც არავინ არ გამოიქომოგება არავინ აბსოლუტურად და
სააკაშვილების ძმას ვეუბნებით, მოითხოვეთ ბოდიში, შენმა ძმა მოითხოვოს ბოდიში, დადგეს მუხლებზე მთელ საქართველოს და განსაკუთრებით იმ ხალხს, ვისაც სიცოცხლე აღარ უნდა და მუხლებზე იხოხოს, თუ უნდა რომ შენდობა მიიღოს. თორე სააკაშვილს ვერავინ ვერ გაუშვებს, სანამ ამ ხალხის მშობლები ვინც არიან, ვინც არის ჩადებული. ცოცხლები არიან, თორე ვინც გაუშვებს, იმასაც გაუშვებთ მე რა. იმ კაცმა უნდა აგოს პასუხი. ყვანაში ამდენი რამე მოხდა და სამართლიანობა ჯერ კიდე აღდგენილი არა და ეხლა სააკაშვილი გამოუშვას მე მიქედან რა. აი ამდენი ბიჭი დახოცა სააკაშვილმა მშვიდობიანობის დროს და პუტინის კაცი ვინც იყო კოდორი ჩააბარა და პუტინ ზუსტად ხალხის ხოცვა უყვარდა. ზუსტად ეგ გააკეთა სააკაშვილმა საქართველოში, ციხეში და ციხის გარეთაც. ერთი გასროლის გარეშე ჩააბარა პუტინი ოქრუაშვილმა და სააკაშვილმა გამოიყვანა კვიციანი და ეს ქართველები იქიდან გაუთავისუფლა ტერიტორია და მეორე დღე შევარდა რუსები. ეს და ტელევიზია. ისა რა ქვია, ვერ გავიგე? ეს არის აქცია. დიახ, ხო, ვიცი, აქცია არის 7 საათზე კანცელარი. ხელისუფლების პასუხი უნდა იყოს რა. მე წინააღმდეგი ვარ იმისა, რომ მიხეილ სააკაშვილი ვინმე ხელოვნურად მოკლას, გინდა ციხეში, გინდა გარეთაც, მე სისხლის წინააღმდეგი ვარ, ვინც არ უნდა იყოს. მაგრამ ბიბლიაში წერია მოითხოვე და მოგეცემაო. თუ არ მოინანიებ და ახსარებას არ ჩააბარე, მოძღვარს ვერაფერს ვერ ისი არის საგან რო ვიძახი რომ მუხლებზე უნდა დადგეს და უნდა დადგეს, არ უნდა დადგეს და მოინანიოს. თავრობა უყურებს რას? თავრობა უყურებს იმას, რომ ელემენტარულად იმ ადამიანებს რა პასუხი გაცეს, რა ადამიანებს რაც გააკეთა მიხეილ სააკაშვილმა და არიან დაზარალებული, ხო? აი მაგის გამო მოხდა, ხო, მიხეილ სააკაშვილის წასვლა პრეზიდენტობიდან, ხო? მაგის გამო იყო თელი 9 წელი, 10 წელი რომ მეყეობდა ეს ქვეყანა რა. ხო? ეხლა როგორ გონია თქვენ რასიდან თავრობა? თავრობან არ უნდა ჩაედინოს ზალადობა არავის მიმართ, მithumetes ოცნებამ, ერთი ადამიანზეც კი რომ ჩაედინოს პირდაპირ გეუბნები რომ დამთავრდება მაგათი ბაზარი, იმიტომ რომ იმიტომ ვიზახი რომ თუ დაემგონებიან სააკაშვილს არ გვანან იმით რომ არ ხდება მკვლელობა, არ ხდება გაუპეტურება. მე არ ამგონია რომ ეს ოცნებამ გააკეთოს. და ბიძინა ივანიშვილს ახოცებენ ყველაფერზე ხელს. გასო ბიძინა ივანიშვილი კი არ დადის და კი არ იჭერს ვინმეს. რაც მოხდა იმ დროს სააკაშვილმა თავის თავს და თავის გულს დააბრალოს. გასო არა არ ცხოვრობდით იმ პერიოდში, კარგი რამ იხდებოდა. თქვენ ეტყობა ზოგიერთი ადამიანი შეიძლება მაშინ პატარა იყავით, მაგრამ მე ყოველ შაბათკვირას დასაფლავებებზე დავდიოდი. ხო გასო თვით რომ იქიდან რუსები შემოვიდა, აქიდან ეს ეს კაცი არის არანორმალური და საერთოდ მოდგმალთ ამ სააკაშვილებს არანორმალურები თუ შეხედათ. შეკაი კაცო, ჭამა მაინც იცოდი, ჭამე, მაგრამ ვატყობ, ეხლა არ ჭამაიცი წესიერი შენ და არც შიმშილი რა. და ამას ეხოცებიან ჭამეო და კლავენო რა მიხეილს. იცი რა მოხდა მაშინ მიხეილს სააკაშვილს ციხეში რა იყო. ერთ ადგილზე დაცხვებს და იმას ამოარტყა ციხლები მამაკაცებს. ერთი კიდევაც დადის ესე, თუ ნახე თქვენ კადრი როა პირველ მარხვა რო გაუშვა რა. აი ესეთ რამეს აკეთებს, ეუნებიან შედი ციხეში როა ვერ ძნობს აპარტამენტი უნდა რა. და 30 კაციან ადგილზე 80 კაცი რო იყო კამერაში, მაშინ ციხე ის ხალხი არიყვნენ, ხერხემალი გადამტრაულები რო იყვნენ. თავრობამ უნდა გააკეთოს ყველაფერი, რომ სააკაშვილმა რა კითხვა დამისვით თქვენ, რომ თუ ჯანმრთელობის გომარეობა აქვს მართლა შერყეული იმ დონეზე, რა თქმა უნდა, უნდა უმკურნალოს სამატყოფო იქნება, ციხის სამატყოფო იქნება თუ ციხიდან გამოყვანა იქნება, რა თქმა უნდა, უნდა უმკურნალოს და მის ჯანმრთელობას, მაგრამ პატიმარს და ჩოულებრივ ადამიანს ჩვენ შეგვიძლია, რომ არ წამალი მივიღოთ ზალადობა თუ ზალით გამიკეთებენ და ზალადობა თუ მაჭამის. თქვენ თუ გახსოვთ ინგლისში სამი ადამიანი გარდაიცვალა შოტლანდიის და ირლანდიის და ამის ვიყო, იმიტომ რომ ვერ აჭამეს საჭმელი და მოკვდა ის ადამიანები, მაგრამ ამის გამო პრემიერ-მინისტრი არავის არ გაუგდია, იმიტომ რომ არ ქონდა უფლება რომ ეჭება იმ ადამიანს უნდა და ესე გაეკეთებია. მე რომ თავი ჩამოვიხჩუ ეხლა ვინ უნდა დასაჯო, ხო? თვითმყოფობის უფლება ყველასაა. და ჯობია მიჭამო საჭმელი და სახალხო დამცველი არ მისცენო თუ გაი შემოკარი. ეგ არის სააკაშვილის, ეზერაშვილის სახალხო დამცველი რა. არ გინდა რა სხვა ვერ იღებს კი არა, არ იღებს, არ ჭამს. მაგი სასამართლო დღესა სასამართლო ბუტასიც უკრუაშვილის და დღესა მაგის სასამართლოს. გამოდე და ვოროშილოვის ცხენებით 3 საათი ყვიროდ. ეხა ვიღაცა მოთხრა ეტყობა, რა გეტყობა შე ჯამთელი რო არახარო და ჩაიგდე ეგენა და გახდი თუნდაც წაიკეცი იქაო. სახეობობენ რა ტელეცხოვრება. ციხელი სააკაშვილი დაიმახსოვრე ჩემი სხვა. გამოვა ციხიდან და 10 წელს ერთი დღე არ დააკეთა ის იმ დღეს იწოვს.
ასელს დროგეთი დურაკები არ ყვებია და თქვენ თუ რამე გაინტერესებთ კიდე მითხარი ხა არ ვიცით ეს ნიცანენ თუ არა მაგრამ თუ გინდა ისე ვილაპარაკო სააკაშვილი არ უნდა მოკლას არავინმა პირველი ამოვიღე პუტასფიცავარ ხმას რომ ვინმე ხელონდურად მოკლას მაგრამ თუ ადამიანს არ უნდა აჭამო პატარა ბავშვი ხო არა სოსკი ჩაუდო საჭმელი რა გეკი აი თუ არ მინდა რომ ჭამო რა უნდა გააკეთო ხა თქვენ აი რა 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 უნდა გამიკეთო არა იცი რატო არიღებს მართალი ვარო და სიხეში არ უნდა ვიждდეოდა ახლა ამიტო არიღებს და აპროტესტებს მაგას თორე არ მინდაო კი არ იძახით ახლა გამიშვითო და მოუკვდები მე და ჭამითო პროსტა არ არიღებს საჭმეს აპროტესტებს რომ არის სიხეში ამიტო აბა არ არის ეგრე უკრაინაში არ ჭამდა თავისუფალი რო იყო უბაზა იმ ხელა ტორტი შეჭამა რომ მე სამე დღეს წამოვიდა ვერ მოინელა